Спортос аж өвшлээс. Ես բոչոլ,
이거든. თოფოლ შემოქმედებით ჯგუფს ჩოხატა ორი მასპინძლობს, სადაც წარმოგიდგენ სულ ახლახან შექმნილ ქალთა გალობელ მომღერალთა ანსამბლ ნენანეს. ანსამბლი სულ რამდენიმე წელია რაც შეიქმნა და თავის გარშემო შემოიკრიბა ქალბატონები, ქალბატონმა ლალი კორიფაძემ. გამარჯობა ქალბატონო ლალი. გამარჯობათ. მადლობა მასპინძლობისთვის. ჩვენი საუბარი რომ დავიწყოთ ამ გოგონებით, როგორ შემოიკრიბეთ, სად მოიძიეთ ამდენად ბევრი და თან ნიჭიერი გოგონები. გაგოცენთ. ეს გოგონები და მე დიდი ხანია უკვე ერთად ვართ, ასე ვთქვათ, 2013 წლიდან. მაშინ შევიკრიბეთ, გვინდოდა რომ გვეგალობა ტაძარში, შევისწავლეთ წირვის საგალობლები და გალობდით ჩოხატაურის საკათედრო ტაძარში. მაგრამ შემდგომ რაღაცა გარკვეული გარემოებების გამო დავიშალეთ. და ჩემს გულში ყოველთვის მქონდა სინანული, რომ ეხლა ეს გოგონები რომ დავკარგე და რაღაცა მათთან ურთიერთობა არ მქონდა და აი ახლა 2022 წელს ვთხოვე ჩვენი კულტურის ცენტრის ხელმძღვანელს თამარ კეკელიძეს, რომ შემეკნა ანსამბლი, ქალთა ანსამბლი, რომელიც შეასრულებდა ქართულ ტრადიციული მუსიკის ნიმუშებს და შეეწყო მას ხელი ჩვენთვის და ძალიან გაუხარდა ქალბატონ თამარს და აი აქედან შემდეგ შევიკრიბეთ მისი თანხმობის შემდეგ გოგონებს ვთხოვე
ვერო ისე ჩემთან დაბრუნებული იყვნენ. თქვენ როგორც აღნიშნეთ ძალიან ნიჭიერი და კარგი ძალიან ნიჭიერი გოგოებია და კარგი ხმები აქვთ და აი ასე მოხდა ისე ჩვენი შეკრება 2022 წლის გაზაფხულზე. კაბინეტიდან თქვენ სხვადასხვა ასე ვთქვათ ანსამბლები წავდებოდ ბავშვები ასე ვაჟთა მოზარდი მაგრამ აი ქალთა ანსამბლის შექმნას რამდენად ნუ გამნიშნულობა აქვს და თქვენ როგორ უყურებთ რომ რამდენად მნიშვნელოვანია თან აქ ჩოხატაურში იმიტომ რომ ქალთა ანსამბლი ხო ძალიან ცოტა ყავს აი თქვენ როგორ უყურებთ ამას კი ახ მათაც ზარებს სულ ბიჭებთან მუშაობთ თელი ცხოვრება და კაცებთან კაცების ანსამბლები მყავს სულ და აი ეს ზუსტად ის რომ მეც მემღერა მინდო და თელი ცხოვრება მღეროდი და ფაქტურად სხვასთან მუშაობდი სულ და სხვას ვსწავლიდი და მეც მინდოდა ჩავრთულიყავი ამ შემოქმედებით პროცესში და რა თქმა უნდა ქალთა რეპერტუარის გათვალისწინებით რომ ქალთა რეპერტუარი წამომეწია წინ და ეს ჩვენი გურული სიმღერები განსაკუთრებით და აი ესეც იყო რა თქმა უნდა მაგრამ პირველ რიგში ჩვენი მიზანი იყო მაინც საეკლესიო საგალობლები და ტაძარში დადგომა და გალობა აი ეს იყო ჩვენი მიზანი პირველ რიგში მაგრამ თქვენ როგორც ხედავთ ჩვენ კიდეც გალობთ ვასრულებთ ფოლკლორულ ნიმუშებს და ასევე ვასრულებთ ქალაქურ სიმღერებსაც რეპერტუარი ახსენეთ თქვენ აი რეპერტუარზე როგორ გითხრათ ჯერის რომ რა გვაქვს რეპერტუარში და მე ერთი ხელმძღვანელობთ დიახ, აი ეს რეპერტუარი, რა თქმა უნდა, ქართული გალობა, ქართული ფოლკლორი, ასევე ქართული ქალაქური სიმღერები და ახლა დავინტერესდით კიდევ საზღვარგარეთის ფოლკლორით და თქვენ იცით რომ ჩვენი კონსულტანტი არის ბატონი მალხა ზერქვანიძე, უკვე 10 წელია ჩვენ ერთად მუშაობთ ჩემს ვაშთა გუნდ ამაღლებასთან ერთად და ახლა რა თქმა უნდა, როცა ჩამოვაყალიბეს ქალთა გუნდი, ის უდას თქვენ ბატონ მალხაზე ჩვენი კონსულტანტი ყოფილიყო, მანაც სიხარული დამეთანხმა და მასთან ერთად ვაკეთებთ, რა ვიცი, ასეთ შემოქმედებით პროცესში ვარ ჩართული და აი ეს როგორც გითხარი საზღვარგარეთის ფოლკლორის ძალიან საინტერესოა ჩვენთვის, ასე ვთქვათ, რაღაცა ახალია და ვამბოლოს შევასრულეთ სცენაზე ჩოხატაურში, ჩემი ანსამბლი ამახლებას კონცერტზე, სოლო კონცერტზე და დიდი მოწონება დაიმსახურა და ჩვენც აღთვალებული ვიყავით რაღაცა ამით. დიდი სტიმული იყო ჩვენთვის. ისე ლამაზად გვასავლა ბატონო მანხაზმა და თქვენ ისით ახლა როგორი ადამიანი ბზანდება, როგორი პიროვნება, როგორი პროფესიონალი ბატონი მანხაზი, ეს არის საუკეთესო რაც კი შეიძლება ადამიანმა ინატროს. გალობის რაინდი პირველ რიგში, მაგრამ ყველაფერს რომ საუკეთესო დაკეთებს თუნდაც ჩვენ ფოლკლორს და საზღვარგარეთის ფოლკლორს ყველაფერს ფლობს ეს ადამიანი და ბედნიერება მასთან მუშაობა და გოგონებს ძალიან მოსწონდა ბედნიერები ვართ რა მუშაობთ ერთად და იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება მომავალში. აი რეპერტუარსა დაუბრუნდით. ქალთა რეპერტუარი აი საიდან თითქმის მძღვანელობთ და როგორ ხდება ამის მოძიება? ქალთა რეპერტუარს ახლა ძირითადად თქვენ იცით ბატონ მალხაზის სტილი ეს არის რომ აუცილებლად ჩანაწერებიდან უნდა ვნახოთ ეს ყველაფერი აი მაგალითად შეიძლება ვინმე მოგვაწოდოს როგორც ჩვენმა უსაყვარლესმა სოფოკოტრიკაზემ მოგვაწოდა მაგალითად ბატონებო წიფნარის სადაც მისი წინაბრები მღერიან ამას ანდღულაძეები და ჩვენ რა ვიცი ისე გავხალისდით და ისეთი კარგი იყო ეს რომ რაღაცა ისეთი ჩვენი იყო თითქოს აი იმ წუთას რაღაცა ჩვენეული იყო და დიახ და შეგიძლიათ რომ მოყვეთ აი რა პროცესია და თქვენა გახსოვთ და ის რაც ჩვენ ახლა გადავიღეთ აი აქ რა ხდებოდა თორე იქ ახლა მორთული რო იყო ციტილად იქ რა ვიცი ციტილად იყო ან ბევრი ესეთი ატრიბუტი იყო რაც უნდა მოუყვეთ რომ გავიგოთ რა იყო და რო გითხრათ ამის ეს თქვენ იცით რომ ბატონები არის ისეთი დაავადება რომელსაც განსაკუთრებული მოფრთხილება უნდა არ უნდა გაბრაზდეს ბატონები და რაღაც ეს შეუცნობელი რაღაც ადღემდე ხო ვიცით და აი მაგალითად ჩვენთან დღემდე ასია რომ ბატონები რომ დაემართება ბავშ უნდა მოიწოს ოთახი ამაზან წითელ ფერებში ყვავილებით კვერცხებს ხარშავენ და წითლად ღებავენ
ასევე ის წყლით მოვანენ ხოლმე პირს რო კარგად გახდეს და რა თქმა უნდა უმღერიან ბატონებს რომ აი ეს სიმღერა არის როგორც მკურნალი გინდა ბავშვისთვის, გინდა დიდისთვის, აუცილებლად უნდა უმღერონ ბატონები და ჩვენ ძალიან გაგვეხარდა სოფომ რომ მოგვაწოდა ეს სიმღერის ბატონები, იმიტომ რომ უშუალოდ აი ჩოხატაურის ელფერი ქონდა ნამდვილად და დიდი სიხარულით შევასრულეთ. დღეს თუ სრულდება ეს? ბატონო? აი ბატონები თუ არ ვინმე სადაბზანებს და თუ სრულდება ეს პრაქტიკაში თუ არის ეს? ხო, ეხლა ჯერათ მოდი ამით დავწერო. ვინც იცის ნამდვილად კი ვასრულებენ, კი, ვინც იცის რომ სიმღერა თვითონ ეს როგორი იმღეროს, ნამდვილად ასრულებენ და ჯერათ, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ეს ბატონები დღემდე როგორც თვი ამოუცნობია, რა დაავადება რა არის, ვერ ამოიცნეს და სიმღერა უყვარს ბატონებს. Thank you.
ნანა ჩვენ ეს ნოტებში ვნახეთ, მაგრამ მე ბატონო მანხაზმა თავისებურად ულამაზესი ვარიანტი შემოგვთავაზა, აზერ რომ აი ასე შეასრულეთ გვიხრა და შევასრულეთ მე სხვანაირი ბატონო მანხაზის გემოვნებით, ასე ვთქვათ, აი ესია ნანაც. ინსტრუმენტები აი დღეს ჩონგური ქონდა გამოყენებული. სხვა ინსტრუმენტები ჯერჯერობით ჩონგური გვაქვს, მაგრამ ვფიქრობთ რომ გავამრავლოთ ეს ინსტრუმენტები და შემოვიტანოთ ანსამში სხვა ინსტრუმენტებიც და ასევე ვფიქრობთ ფერხულებსაც, რამდენად ახლა ჩვენ კვარტეტი ვართ და რამდენად შესაძლებელია ამ კვარტეტში რომ რაღაცა ვიცეკოთ სიმღერასთან ერთად, აი ესეც გვაქვს გეგმაში რომ მე განვითარდეთ უფრო. ფიქრობთ გოგონების დამატებას? დამატებაზე? ნუ ახეს თუ ასეთ კარგ გოგონებს ნახავ კი. მე ფერხულიც უფრო მარტივად ჩემებია. რომ წამოყვებიან და რომ აი ჩვენ პირველ რიგში შეგყარა რომ თქვათ ესე ღმერთის ქართული სიმღერის გალობის და ერთმანეთის სიყვარულმა. და აი ეს სიყვარული და ერთობა თუ იქნება და აი ესეთ ადამიანებს ვიპოვით კი და აი ფერხულებსაც გავაკეთებთ მეგრე. და ხა ესე ა ცოტა დიდი საზომით უზომავთ, იმიტომ რომ ეს დიდი საქმეა და დიდი სულის კვეთება. დიახ, დიახ. დიდი სულის კვეთება უნდა და სხვანაირი ხედვა უნდა მას ყველაფერს და ასეთ ხალხს თუ ნახავთ, აუცილებლად შემოვიმართ. ქაბატონ ლალე, გოგონებს თუ აქვთ საოჯახო ტრადიციები, აი ოჯახში თუ მღეროდეთ და თქვენ ტრადიცია გაქვთ საოჯახო, ან ბებია, ბაბუები, მშობლები თუ მღეროდეთ თქვენთან? დიახ. გოგონები აი ერთი არის მუსიკოსი.
მეორეც ბანი ნინო არის კარგად მღერი ძალიან და მისი ბავშვებიც ჩემთან დადიან შესანიშნავი ბავშვები არიან და მღერიან და გალობენ ტაძარში ასევე და ნათია ძალიან ნიჭიერი ძალიან მუსიკალური მთელი ცხოვრება ცეკვავდა და მღეროდა და რა თქმა უნდა მისი დედაც როგორც ვიცი მისი წინაპრებიც ყველა მღეროდა და ჩემი ტრადიციებს ჩემს ტრადიციებს რაც შეეხება, დედის მხრიდან ყავდა მგალობლები და დედა ჩემის ბებია ჩეხეთის მონასტრის მონაზონი იყო, მგალობელი მკითხველია ესეთი მართა სიხარულიძე და მეც დამარქვეს მართა საეკლესიო სახელი ესე მის საპატივცემულოდ და ასევე მამის მხრიდან მომღერლები მყავდა, ასევე ჩემი ბაბუა, მისი ძმები და და, რომელიც კრიმანჭულობდა ეს და ფოლკლორის ცენტრმა ჩაიწერა მახსოვს, პატარა ვიყავი, ბაღში ვიქნებოდი და მამამ წამიყვანა, მამა ხელმძღვანელობდა რაღაცა იქ აი ამ სტუმრების მიღებას. ძალიან ბევრი ფოლკლორისტი იყო ჩამოსული კონსერვატორიიდან და ჩაიწერეს მათი სიმღერა და როგორც ახლა მითხრეს, ოქროს ფონდშია დაცული და ალბათ რაღაცა არ გიცდიათ ამის მოძიება და რა ვიცი. კი, როგორ არა. ქვეს ასამბლებში გაკეთებული. აუცილებლად მინდა რომ ეს ჩანაწერები მქონდეს, აუცილებლად უნდა მქონდეს ესეთ. აუცილებლად. სამომავლო გეგმებზე რო გითხრათ? რა გვაქვს გოგონებთან? აჰა, სამომავლო გეგმები. რა თქმა უნდა, მეტი მრავალფეროვანი რეპერტუარი, გაძლიერება გუნდის, რომ დაინტერესება უფრო იყოს და აი ეს ფესტივალი, ღონისძიებები, ეს ასეთი გადაღებები ჩვენთვის ძალიან დიდი სტიმულია და ყველაფერს ვიღონებთ, რომ აი ესე ვიმუშაოთ და წინ წავიდეთ. ჩვენ ერთად რო ვართ, ეს არ არის მარტო ის, რომ რაღაცა სამსახურში ვარ. სხვათაშორის ძალიან დაკავებულები ვართ. სხვადასხვა სამსახურები გვაქვს და ძლივს ვახერხებთ ხოლმე რეპეტიციებს. მაგრამ აი ეს ურთიერთსიყვარული სიმღერის, აი ამ ზუსტად ტრადიციული სიმღერის სიყვარული გვაკავშირებს და ამ სირთულებს გვალახვინებს მერე. და იმედი მაქვს, რომ ღმერთის წყალობით, ღმერთია მოწყალე, ჩვენ კიდე უფრო რაღაცა უკეთეს რეპერტუარს შევადგენ, ბატონი მანხაზის დახმარებით, რა თქმა უნდა, ჩვენ გვიხარია მასთან მშოვობა ძალიან და უკეთეს ნაბიჯებს გადავდგამთ წინ. Hey da, vis rakondes khelovneba, kondes ulis mireba, hey. Kondes khelovneba, kondes gulis miereba, arda paros nichi tvisi Moskvas khvelgan sitqva mtsneba, da heyo vai di vai voda. Heyda, ismine salis mnevenelo, mikheva mosalis vzeba sa he. Ismine tsavlis zemanelo, mikheva mosavlis psebasa, tsentale chame klavmini tu ezegen monebasa, vaheya vaydi vayvoda. Heyda, tamsina nulis chobia, kolo jamzdana nebasa, hey. Tamsina nulis chobia, kolo jamzdana ჩის ყოფილ ხიში შესული შვებად მითვლის ნებასა გაეო აიდი ლაიბოდა ჰეიდა სოლა ბოლო მადეშენია მუდამ შენთან ამყოფელი ჰე სოლა ბოლო მადეშენია მუდამ შენთან ამყოფელი ვერგერცილების ვერავი არ არის გასაყოფელი დააეა ვაი დილაი ვორა ჰეიდა სხვას ყველას მახეულია თავისა გასაყოფელი ჰე სხვას ყველას მახეულია თავისა გასაყოფელი თუ კაცსა ცოდნა არაქვს გასთან ჯავსუთი სოფელი ვაიდავაეობო ხაიდიდაიბორა
ხალი ამას რადუნდა თქმას უში თუ წეცხლი გინდია Sadaveh